sam Kentalovis, tada kada politikas, tako te okupacije s muzeom iz Limba, a keba, mojke nema i muzeo ima, rejke nema, tako da sada te osim, nikde je ota muzeom. Iko beori tade biti, iko ontarija, tota, iko nagre, ima gdje napis, ga možda ruga če ili ba. Dar არის ერთგვაროვან განწყობა ამ 21 წლის ოკუპაციასთან დაკავშირებით ქვეყანაში და მეორეც ეს მუზეუმი იყოს შერჩევით შექმნილი სააკაშვილის მიერ რომელიც უშლისხელს ქართულ-რუსული ურთიერთობების დარეგულირებას აცხადებს. ამიტომ კარგი იქნება რომ ეს მუზეუმი გაუქმდეს მოხდეს ამითი ერთ-ერთი კიდევ გადადგმული ნაბიჯი რუსეთთან ახალი დიალოგის დაწყებას. ეს ფილმი არ ატარებს ანტისახელმწიფოს ერთობისათვის სახელმწიფოს ვიდრე ჩვენ გსურს გავაკეთოთ რუსეთის ოკუპაციის მუზეუმი. იმდენად რამდენად ეს მართებული არ არის, როგორც აღნიშნა ბატონმა აჩიკო, საქართველოს სხვა ქვეყნებსაც სხვა სახელმწიფოებსაც ჰქონდათ ოკუპირებული, მაგრამ ეს არ არის სამართლიანი მიდგომა და ძალიანი გაღიზიანებას იწვევს მეზობელ ქვეყანაში. ჩვენ არანაირად არ გვაწყობს ეს მეზობელ ქვეყანასაც ასეთი დამოკიდებულება ამ მუზეუმის გაუქმებით. კიდევ მე აღნიშნული ბუნდრუკის კვლევას არანაირად არ ნიშნავს ეს რუსეთისთვის. ჩვენ არ გახლავართ არანაირი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები, გახლავართ საზოგადოების წარმომადგენლები, მე პირადად ექიმი გახლავართ, არანაირად პოლიტიკურად ანგაჟირებული არ გახლავართ. უბრალოდ მინდა კეთილმეზობლური განწყობა ქონდეს თითოეულ სახელმწიფოსთან, რომლების გარს ატყია საქართველოს და ამ მუზეუმის მაგივრად, ნუ ახლა გმირთა ხსოვნა რო არ დაიკარგოს, მართებული იქნებოდა ჩვენი საზრით გაიქცეს გმირთა მუზეუმი. სახელი უნდა აუცილებლად აღადგინონ, იმიტომ რომ იოსებ სტალინი იყო მთელი ხალხის ბელადი, შრომელი ხალხის ბელადი და არა მარტო შრომელი ხალხის ბელადი. ყველაფერი შეუქმნა საბჭოთა საქართველოს, სოფლიო ფაშიზმი დაამარცხა და ამიტომ ჩვენ კი არ უნდა ვაგინოთ მისი ბელადობა და მისი ქართველობა. ჩვენ ყველამ ერთად უნდა პატივი ვცედდით ბელადს, რომელმაც მოიტანა ცხოვრება, კეთილი ცხოვრება, სიმშვიდე და ჩვენ კარგად გვეძინა და ის რა ქვია შემოტევა, როგორც ასეთია დღევანდელმა ანტი ხალხურმა მთავრობამ, პირადად მიხეილ სააკაშვილმა თავის ბანდასთან ერთად 9 წლის განმავლობაში აიშჩა უქსობა ხალხს, რომ საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმი, ეს ყოფილა ოკუპაცია და ოსმანთა და თურქეთთა ოკუპაციის მუზეუმი რატომღაც არ არის აქ. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, რომ საერთოდ გაუქმდეს საბჭოთა ოკუპაციის კანონი. არავითარ შემთხვევაში ჩვენ თუ გვინდა რუსეთთან ძმური მეგობრული კავშირების აღდგენა, უნდა იყოს აქ მუზეუმი ძმური მეგობრული რუსეთ საქართველოს შორის. მარტო მაგის გულისთვის პატივი უნდა ვცეთ შეკარტელება, რომ მართლმადიდებელი იყო. ჩვენ თუ მართლმადიდებლობას ზევლაპარაკობ და მართლმადიდებლობაზე თავსავდებთ, როგორ შეიძლება ის დიდი გენი, ის დიდი ბელადი არ აღსდგეს თავის მშობლიურ ქალაქში? თქვენ არ აღიარებთ მის მიერ ჩადენას? არავითარ შემთხვევაში 37 წელს რო დანაშაული იმან ჩაიდინა ზუსტად აი ამ მასონთა ხროვამ, თორე 37 წელი რომ მოიგონეს, რომელი ვინ იყო იმ 37 წელს მომიტანონ ერთი ხელმოწერა იოსებ სტალინის, სადაც მაგი ხვრეთდა ხალხი.